მაიკო ჭაფოძე დილიდან იმყოფება რუსთაველის გამზირზე, ის პირდაპირ ეთერში გვერდება და დაგვათვალიერებინებს თუ რა ხდება ახლა რუსთაველის გამზირზე. ალბათ პირველად არის რომ არ არის ამ დღეს გადაკეტილი რუსთაველის გამზირი, მაიკო მანქანები თავისუფლად მოძრაობენ და ეს მანძილზეც ადამიანები იქ არ შევიკრიბებით. დილამშვიდობა მაიკო. ვილოცავთ დღევანდელ დღეს. რა თქმა უნდა. მეც გილოცავთ დილამშვიდობისა, მოგესალმებით. როგორც თქვენ აღნიშნეთ, დილიდან მიმყოფები რუსთაველის გამზირზე და როგორც ხედავთ, აქ 26 მაისისთვის უჩვეულო გარემოა, რადგანაც მოძრაობენ მანქანები, თავისუფლების მოედანზე არ დგას მძიმე ტექნიკა. მოგეხსენებათ, საქართველომ დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისს მიიღო და ზუსტად 102 წელი გავიდა ამ დღიდან, თუმცა ბოლო წლებში ჩვენი მოსახლეობა მიეჩვია იმას, რომ დამოუკიდებლობის დღე განსაკუთრებულად აღინიშნებოდა ხოლმე, გადაკეტილი იყო წინა დღე. ეს უკვე იკეტებოდა რუსთაველის გამზირი, თავისუფლების მოედანზე ეწყობოდა აღლუმი, გამოყავდათ მძიმე ტექნიკა, იყო ავიაშოუ, სამინისტროების სტენდები ეწყობოდა და შესაბამისად ადამიანებს შეეძლოთ დილიდან მოსულიყვნენ, დაეთვალიერებინათ, წარმოდგენილი ნობათი იქნებოდა ეს ცირემეწარმეების მიერ დამზადებული პროდუქცია თუ ასე შემდეგ, ბავშვებისთვის ეწყობოდა სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები, ასევე რა თქმა უნდა მთავრდებოდა ხოლმე გალა კონცერტით და გრანდიოზული ფოიერვერკით. ეს ყველაფერი თბილისის გარდა სხვადასხვა ქალაქებშიც აღინიშნებოდა ხოლმე 26 მაისი, თუმცა ეკა როგორც ჩვენ აღნიშნე პანდემია შეეხო 26 მაისსაც და წელს ხალხმრავალი ღონისძიება არ გვაქვს საქართველოში, თუმცა სხვადასხვა სამინისტროები შემოიფარგლებიან წელს მცირე მასშტაბიანი ღონისძიებებით. მაგალითად ვიცით, რომ პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ვაზიანის ბატალიონთან ერთად აღნიშნავს ამ დღეს, ასევე განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრი მოადგილე ჩავა გორის მუნიციპალიტეტში და საოკუპაციო ხასთან ახლოს მდებარე სოფლებს წითელუბანსა და ხურვალეთს ეწვევა და ადგილობრივი სკოლების ყველა მოსწავლეს საჩუქრად Huawei-ის პლანშეტებსაც გადასცემს. კიდევ რა თქმა უნდა, ალბათ სხვადასხვა ღონისძიებებითაც აღინიშნება ეს დღე, თუმცა სამწუხაროა ის, რომ არ გვექნება აღლუმი. მე გემშვიდობებით, ასევე უნდა აღნიშნოთ აუცილებლად ისიც, რომ სხვადასხვა სამინისტროებმა საკუთარი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე დააყენეს მთავარ ფოტოთ ფოტოები, სადაც ჰეშტეგით აღნიშნულია 26 მაისი, ეს დღე ჩვენია. მოკლედ ეს დღე ჩვენია და მაინც უნდა ვიზეიმოთ და გვიხაროდეს ჩვენი დამოუკიდებლობა. მე გემშვიდობებით, სულ ცოტა ხანში უკვე ეროვნული ბიბლიოთეკიდან შემოგიერთდებით, სადაც ეროვნული დროშის დარბაზი გაიხსნება, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად. მადლობა მაიკო, დაგიბრუნდებით აუცილებლად ცოტა ხანში. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვიმყოფები ეროვნული დროშის დარბაზში. სწორედ ამ დარბაზში 2003 წელს გამართა სხდომა, სადაც იმსჯელეს ეროვნული დროშისა და სიმბოლიკის ახალი ვერსიების დამტკიცებასთან დაკავშირებით. ეს კი გახლავთ ის ხუთჯვრიანი დროშა, რომელიც 2004 წელს დაამტკიცეს და გადმოიფინა პარლამენტის ტრიბუნაზე. ორიგინალი გახლავთ ეს დროშა და იმიტომ არის ასე საპატიოდ მოთავსებული მოკლედ ამ დარბაზში. ჩემთან ერთად დილიდან იმყოფება ბატონი მირიან ხოსიტაშვილი, ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორის მოადგილე. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. გილოცავთ დღევანდელ დღეს პირველ რიგში, მრავალდღეს. მადლობა, გილოცავთ თქვენ, თქვენს მაყურებელს და სრულიად საქართველოს ამ უმნიშვნელოვანეს თარიღს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ბატონო მირიან, აუცილებლად უნდა გითხოთ, რა იქნება წარმოდგენილი მუდმივ მოქმედ ექსპოზიციაზე და რატომ ეწოდა ამ დარბაზს ეროვნული დროშის დარბაზი? პირველ რიგში, რატომ ეწოდა, თქვენ აღნიშნეთ, რომ სწორედ ამ დარბაზში 2003 წელს მოეწყო დიდი კონფერენცია, რომლის მიზანი იყო დაედგინა დროშა და სიმბოლიკა და შესაბამისად ნიშანდობლივია, რომ დღევანდელ დღეს, დამოუკიდებლობის დღეს, ასე ვთქვათ, იხსნება დროშის, ეროვნული დროშის დარბაზი. აქ წარმოდგენილია ძალიან საინტერესო მასალა, რომელიც მოგვაწოდა ჰერალდიკის საბჭომ და პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ აი საზღვაო რუკები, რომელიც ერთის მხრივ გახდა საფუძველი, ანუ ისტორიული წყარო იმისა, რომ ჩვენთან ხუთჯვრიანი დროშა ქართული ყოფილიყო. ყველა საზღვაო რუკაზე, რომელიც თქვენს წინაშე არის წარმოდგენილი, მაშინდელი მეზღვაურების შედგენისას საქართველოს აღმნიშვნელად იყენებდნენ ხუთჯვრიან დროშებს. აი მაგალითად, დიახ, აგერ ხედავთ ხუთჯვრიან დროშას, 1325 წლით არის დათარიღებული პირველი ასეთი რუკა და თქვენს წინაშე წარმოდგენილია 9 რუკა, რომელიც თქვა საუკუნე ნახევრის მანძილზე იქნებოდა. აბსოლუტურად ყველა რუკაზე საუკუნე ნახევრის შემდეგაც, ამ რუკის შედგენის შემდეგ, საქართველო იყო ხუთჯვრიანი დროშით, რაც უეჭველი წყაროა იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა ასე აღიქმებოდა ევროპელი მოგზაურობისა და მით უმეტეს ზღვაოსნების მიმართ.
Aucilablat unda aghnisnat is rom dghes gaixsneba es darbazi ar ikneba zarze imi pandemiidan gamomdinares romol saadze gaixsneba es darbazi ro gvitkhrat simbolurat 12 saadze gaixsneba gavxsnit chven eronuli bibliotekis tanamshromlebi eronuli bibliotekis direktoris khemzvanelobit gasagebi mizezebis gamo chven ak stumlebs ver vepatijebit pandemiidan gamomdinare tumtsa am sirtsheshi uamravi konferentsia da ghonizdzeba tardeba da chatardeba momavalshits da shesabamisat ყველა აქ მომსვლელს, ყველა დამთვალიერებელს შეიძლება რომ აი ეს უმნიშვნელოვანესი ისტორიული რუკები იხილოს და სწორედ დროშის დარბაში გამართონ სხვადასხვა სახის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები. აი შეგვიძლია კიდევ ერთი მაგალითი ვნახოთ რუკისა, სადაც საქართველოს კლავაც ხუჯრიანი დროშით არის წარმოდგენილი. 1450 წლით თარიღდება ეს რუკა. Da bolo kitkva auciulebulat unda kitkvat rogori mokmeda pandemiam bibliotekis mushaobaze aris tu ara mzad regulatsiebi romlis mikhedvitat ikhamtsvanelebt da rodis dagvibrundeba moklet samkitvalo darbaze. Ცხადია რომ ეროვნულ ბიბლიოთეკაზეც იმოქმედა პანდემია მიმდინარე ამბებმა. ჩვენ მუდმივ კონტაქტზე ვართ დაავადებათა კონტროლის ცენტრთან, მათგან ვიღებთ გარკვეულ რეკომენდაციებს. ეროვნული ბიბლიოთეკა ყველა იმ რეგულაციების დაცვით პრინციპში უკვე მზად არის, რომ მიიღოს მკითხველი, თუმცა მაინც გარკვეული პერიოდის მანძილზე ვითვალისწინებთ კიდევ ერთხელ მეორებ რეკომენდაციას და ალბათ რა სულ მოკლე ხანში, როცა ესეთი რეკომენდაცია გვექნება, სპეციალური წესების დაცვით ხას უსვავ გასაგები მიზეზების გამო ეროვნული ბიბლიოთეკა ყვავ მიიღებს როგორც მკითხველს, ისე დამთვალიერებელს და რასაკვირველია, სხვადასხვა სახის მნიშვნელოვანი ღონისძიებებიც გამართება ჩვენთან. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ, მე დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელსაც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენთვის დილიდან მიმყოფებოდი საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ადმინისტრაციულ კორპუსში, ასე რომ ვთქვათ, სადაც დღეს 12 საათზე გაიხსნება ეროვნული დროშის დარბაზი, ეს გახლავთ ის საკონფერენციო სივრცე, სადაც 2003 წელს პირველად იმსჯელეს ახალი დროშით, სადაც სიმბოლიკის მიღებაზე და როგორც უკვე გიჩვენეთ, ამ დარბაზში წარმოდგენილია 2004 წელს და იმ დროშის ორიგინალი, რომელიც მოკლედ პარლამენტში გადმოიფინა. მე გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ. ასევე ბედნიერ დღეს გისურვებთ. მადლობა მაიკო. მადლობა.